მოულოდნელი პოლიტიკური კონსულტაციები პრეზიდენტის სასახლეში. ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ სალომე ზურაბიშვილმა ორბელიანების რეზიდენციაში ოპოზიციის წარმომადგენლები მიიწვია. სტუმრებს შორის მხოლოდ ქალი პოლიტიკოსები იყვნენ. რას უკავშირდება ეს შეხვედრა და რა საკითხებზე სურ სალომე ზურაბიშვილ საუბარი ოპოზიციასთან უცნობია. ჩვენი ჟურნალისტი ნინი ბალანჩივაძე ელოდება კონსულტაციების დასრულებას და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ნინი, ხომ არ გამოსულან ოპოზიციის წარმომადგენლების შეხვედრიდან და რა არის ჩვენთვის ცნობილი ამ აუდიენციის შესახებ? Тико аудиенция оппозиციურ პარტიებსა, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციებს შორის საქართველოს პრეზიდენტთან ამ წუთებში გრძელდება ორბელიანების სასახლეში, თუმცა რამდენიმე დეპუტატმა უკვე დატოვა შეხვედრა და მათ გააკეთეს პირველი კომენტარები მედიასთან. ოპოზიციური პარტიების ლიდერები საუბრობენ, რომ შეხვედრის მთავარი თემა იყო სწორედ ევროინტეგრაცია და პრეზიდენტმა გაუზიარა მას ის შთაბეჭდილებები, რომელიც მოისმინა ევროპელ ლიდერებს თან შეხვედრის შემდგომ. გარდა ამისა, მთავარი თემა დღევანდელი აუდიენციის დროს, როგორც ირკვევა, იყო ოთარ ფარცხალაძის მოქალაქეობის საკითხი. ოპოზიციის მყარი პოზიცია არის შემდეგნაირი, რომ ოთარ ფარცხალაძეს უნდა შეუწყდეს საქართველოს მოქალაქეობა და ამასთან დაკავშირებითაც იყო ბევრი კითხვა პრეზიდენტთან. თუმცა რა პოზიცია აქვს პრეზიდენტს და რატომ არ მიიღო გადაწყვეტილება, რომ მისთვის მოქალაქეობა შეეწყვიტა ადამიანისთვის, რომელიც დაასანქცირა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა და მოაცხადა რუსეთის აგენტად? ამაზე ოპოზიციური პარტიები დეტალურად არ საუბრობენ და ისინი ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ საქართველოს პრეზიდენტი გააკეთებს ალბათ უახლოეს დღეებში განმარტებას და უკეთესად განმარტავს, თუ რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება. გარდა ამისა, დღევანდელ აუდიენციაზე მთავარი სასაუბრო თემა სწორედ შეეხებოდა საქართველოს პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის იმპიჩმენტის საკითხს. ოპოზიციური პარტიები თანხმდებიან იმაზე, რომ მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული ნაბიჯები შეიძლება მიუღებელი იყოს მათთვის სალომე ზურაბიშვილის მხრიდან გადადგმული, ახლა ქვეყნის საქართველოს პრეზიდენტის იმპიჩმენტისთვის მხარდაჭერა იქნება ღალატი ევროინტეგრაციის გზაზე და შესაბამისად საპარლამენტო ოპოზიციური პარტიები თანხდებიან იმაზე, რომ ამას მხარს არ დაუჭერენ. შეხვედრაზე, როგორც უკვე გითხარით, მათ შორის იმყოფებიან როგორც საპარლამენტო, ასევე არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციის წევრები და ასევე ყოფილი სახალხო დამცველი ნინო ლომჯარია და უკვე მათი გამოსვლის შემდეგაც გვეცოდინება უფრო დეტალურად, თუ რაზე ისაუბრა პრეზიდენტმა დახურულ კარს მიღმა. ამ გამოწვევების ფონზე, როდესაც ერთის მხრივ ქართულმა ოცნებამ საბოტაჟის გზით საფრთხე შეუქმნა ამ ქვეყნის ევროპულ მომავალს, მეორეს მხრივ დარტყმის ქვეშ დააყენა საქართველოს თითოეული მოქალაქე საკუთარი გადაწყვეტილებით, რომ გადაეფაროს ფარად ფარცხალაძეს, რომელიც არის დასანქცირებული ჯაშუშობისთვის. ქვეყანა აღმოჩნდა ძალიან სერიოზული გამოწვევების წინაშე და შესაბამისად ცხადია, რომ პრეზიდენტთან ჰქონდა საუბარი ყველა ამ გამოწვევებზე, რაც დღეს დგას ჩვენი ქვეყნის წინაშე. პრეზიდენტი აკეთებს ყველაფერს, ადვოკატირებს რა თქმა უნდა კანდიდატის სტატუსს და ესეც ჩვენ რა თქმა უნდა გაგვიზიარა ეს ინფორმაცია, ასევე ჩვენს გაუზიარეთ ეს ინფორმაცია. რა თქმა უნდა, ჩემი პოზიციაც უთხარი, ჩემი პოზიცია უთხარი, ბევრმა უთხარით, ეს არის ფარცხალაძის მოქალაქეობასთან დაკავშირებით. თვითონ გააკეთებს ამაზე განცხადებას. პრეზიდენტის პოზიცია ალბათ გახდება ცნობილი ამ იმპიჩმენტთანაც დაკავშირებით, უახლოეს საკითხებთანაც დაკავშირებით, ფარცხალაძის მოქალაქეობასთანაც დაკავშირებით. ბევრი სხვადასხვა საკითხზე იყო საუბარი. ძირითადად, რა თქმა უნდა, კვლავ ევროინტეგრაციის პროცესი, ის პროცესი, რა პროცესის ჩვენი ქვეყანა ახლა იმყოფება. ახლა დახურული შეხვედრა იყო და დეტალებზე ბუნებრივია ვერ ვისაუბრებ, არ მივცემ თავს ამის უძლებას, მაგრამ მიმდინარე პროცესები, პირველ რიგში ბუნებრივია ეს იყო ევროინტეგრაციის პროცესი. დახურულ კარს მიღმა შეხვედრა პრეზიდენტთან უკვე თითქმის 3 საათის განმავლობაში მიმდინარეობს. ეს მოულოდნელად ჩანიშნული შეხვედრა იყო საქართველოს პრეზიდენტის მხრიდან. სწორედ მისი ინიციატივით გაიმართა დღევანდელი აუდიენცია და როგორც უკვე გითხარით, მთავარი საკითხი იყო სწორედ ევროინტეგრაციის პროცესი. ჩვენ ცხადია, ვრჩებით ადგილზე და ველოდებით აუდიენციის სხვა წევრებს, რათა მივიღოთ უფრო დეტალური ინფორმაცია, თუ რა იყო კიდევ სხვა თემები, რაზეც დღევანდელი აუდიენციის დროს პრეზიდენტმა ყურადღება გაამახვილა.